სიტყვები, რომლებიც ბლოკავს წარმატებას. იცით რომ სიტყვები ნამდვილად ფლობენ მაგიას. სიტყვები, რომელსაც წარმოთქვამთ ხშირად, ქმნიან თქვენს რეალობას. არის სიტყვები, რომლებიც გეხმარებიან წარმატების მიღწევაში და არის სიტყვები, რომელიც ბლოკავს თქვენ შესაძლებლობებს. მე ჩამოვთვლი მათ, თქვენ კი შეინახეთ ეს ვიდეო, რომ ამოიღოთ ეს სიტყვები თქვენი ლექსიკონიდან. კი, მაგრამ აი ეს სიტყვები ანულებს იმას, რაც ითქმება ამის შემდეგ და შანსი იმის, რომ ეს რეალიზდება, მინიმალურია. ვეცდები. ჩვენ უკვე ცნობიერისთვის ეს ჟღერს როგორც როდისმე, სხვა დროს და ეს როდისმე ხშირად აღარ დგება. თუ თქვენ ნამდვილად გინდათ რამის მიღწევა, ნუ წარმოთქვამთ ამ ფრაზას. ზოგისგან მსმენია. მე მომცა შენი პრობლემები. ამ სიტყვების შემდეგ თქვენი პრობლემები არ შემცირდება, მაგრამ შანსი რომ დაგემატოთ ახალი იზრდება. მე ხომ არასოდეს მიმართლებს. ამ სიტყვებით აპროგრამებთ თქვენს თავს მომავალ წარუმატებლობას. პირველად იყო სიტყვა. ამიტომ მიაქციეთ ყურადღება, რომელ სიტყვებს ხმარობთ ხშირად და შეცვალეთ ისინი მეტად ეკოლოგიურსა და ეფექტურზე.